Gunis eronulma saagentom alkoholuri sasmelebis eksporti daithvala. Rogoria statistika ert-ert qvelaze mishnelovani produktsiis gvinis realizatsiis kutxit ramdenadi imokmeda mezobel kveqnebshi arsebulma krizisma da laris devalvatsiam. Rogoria sektoris strategia informatsia saagentos khelmzvaneli Georgi Samanishvili gagvatsnos romelits dghes chvenis stumaria. Baton Georgi, mogesalmebit. Baton Georgi, gunis saagentos ukve aks datvlili ianuris statistika. Aris tu ara shemtsirebuli eksportis motsuloba rusetshi konkretulat? Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მას სტატისტიკა დავთვალეთ, ქვეყნო იანვარის შევაჯამეთ. Ახლა ციფრები რა თქმა უნდა ნაკლებია, ვიდრე შარშარა იგივე დროს იყო, თუმცა საკმაოდ ოდენობით ღვინოა გასული და ზოგადად არ იქნება ძალიან სწორია იანვრით ვირჩელოთ იმის დინამიკაზე, იმიტომ იანვარი მოგეხსენებათ 1104 თვე არის, რაც გადასაზრდელი იყო ნოემბერში და დეკემბრის პირველ ნახევარში გადაიზიდა. ანუ თუ მთლიანობაში შევხედეთ 2014 წელს საკმაოდ დიდის დაიყო, იმაზე მეტის დაიყო ვიდრე ველოდით, იმიტომ რომ 60%-ზე მეტი იყო ზოგადად ექსპორტის და ძირითადად მოდიოდა რადგან გასაკვირი არ იყოს რუსეთის ბაზარზე, ზრდა, იმიტომ რომ რუსეთის ისა რუბლის დევალვაცია 14-ში დაიწყო და წესით უნდა დათყობოდა გადაზიდვებსაც. თუმცა 2014 საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი იყო და ველით 2015-ში არ იქნება ისეთი დიდი ზრდა, როგორც 14-ში იყო და ზოგადად ასე პიკზე ვართ. ბოლო 20 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი რაოდენობით ექსპორტი გახოცილდა 2014 წელს. რა იყო ამის მიზეზი ძირითადად? ზოგადად ექსპორტი იმატებს, სტატისტიკას თუ შევხედავთ, თუნდაც რუსეთის გარეშე ყველა ქვეყნებში ზრდა არის, ნუ რამდენიმე ქვეყანაში ხან მოიკლებს და მოიმატებს ხოლმე, მაგრამ თითქმის ყველა ქვეყანა ზრდა იზრდება. ძალიან მოკლედ ისევ იანვარზე აღნიშნეთ, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რუბლის დევალვაცია კარფურშიაში იყო, ეს უბრალოდ სეზონური ფაქტორი არის? რუბლის დევალვაცია შუაში არის, შესაბამისად ჩვენ ველით რომ ექსპორტი ისეთივე მნიშვნელოვანი არ იქნება როგორც 14-ში, თუმცა ექსპორტი არ გაჩერდება, რაც ინფორმაციებიც იყო ტელევიზიით და თვითონ შეფერხდა და ასე შემდეგ. არ შეფერხებულა, თუმცა პრობლემები არის, მოგეხსენებათ, ხა რუსეთში ძალიან ბევრი პრობლემაა და ღვინო ალბათ არ არის პირველი. ამ პრობლემის გათვალისწინებით იგივე უკრაინის კრიზისი, იგივე რუსეთში რუბლის დევალვაცია არის აკოსაც პრობლემა, რომელიც შეიძლება შეზღუდოს და შეამციროს უბრალოდ ექსპორტი და აღარ იყოს ისე ზრდა, შეიძლება კლებაც კი იყოს. თქვათ კომპანიებს იგივე რუსა აგენტოს 2015 სტრატეგიაში ეს გათვალისწინებული აქვს წინასწარ, როგორია სტრატეგია? ანუ ორი მიმართულებაა, თქვათ პირველი უკრაინაში 2014-ში უკვე კლება იყო სამწუხაროდ, ესეთ ჩვენი ნიშნალოვანი ბაზარი არის ხარისხობრივითაც და დაოდენობრივითაც და კლება შეეტყო. ანუ წელსაც ალბათ რუსეთი და უკრაინა ერთად იმპორტიორები, ანუ ციფრები 10-ის სახარგებელო იქნება, თქვათ წელიწადთან შედარებით. თუმცა თუ შევადარებთ დინამიკაში, თქვათ 3-4 წლის წინ რუსეთის ბაზარი საერთოდ არ იყო და ჩვენი ექსპორტი იყო, თქვათ 5 წლის წინ 5-ჯერ ნაკლები ვიდრე დღეს. 60 მილიონი ბოთი გავიდა 2014-ში და 10 მილიონი იყო, თქვათ რამდენიმე წლის წინ ექსპორტი. ასე რომ ეს დიდი კატასტროფა არ არის, ცუდია, თუმცა ამაზეც მომზადებული ვართ. ასე ვთქვათ, აქამდეც ველ მუშაობდით ამ მიმართულებით, დივერსიფიკაცია დაიწყო ფაქტობრივად უკვე 7-8 წელია, მთელი დარგი მუშაობს, რომ არ ვიყოთ ერთ ბაზარზე ან ერთ რეგიონზე დამოკიდებული და გავშალოთ ჩვენი საექსპორტო ფეხების ნუსხა. აზიის ბაზარი რამდენ პერსპექტიულია? ჩინეთი ძალიან მზადია და სტაბილურად მზადი არის. ეხლა ბინდებაშვილი ჩვენი თანამშრომელი ადგილზე ჩავარო იქვე. თუმცა ჯერჯერობით ათვისებული არ არის, ხო? ანუ ახლა ჩინეთის ბაზრის ათვისება ესეც ძალიან ხმაო, ჩინეთის ბაზარი მთელი მსოფლიო უნდა აითვისოს. ანუ ჩვენი პატარა ნიშა არის და საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ მილიონს გადაცდა ექსპორტი ბოთს, რაც ნუ ფაქტობრივად 10 წლის წინ 0 იყო ფაქტობრივად. ანუ 0-დან ავედით საკმაოდ ციფრზე, ორი კომპანია იყო დაქირავებული მხოლოდ ჩინეთში, ჰონგ-კონგში და პეკინში, რომ იქ ცნობადობა ზოგადად ქართული ღვინო რო გაიგონ, საქართველოს რო გაიგონ და არის ზოგადად ეხლა სტატისტიკურად თუ დავთვალოთ, ალბათ ძალიან ცოტა პროცენტმა, მაგრამ იმისთვის საკმარისია, რომ ეს 1 მილიონი ბოთი გავიდეს და იმისთვის რომ სტატიები დაიწეროს თუნდაც ჩინეთში და საქართველოს ღვინის აკვანი 8000 წელი ბატონ გიორგი, თქვენ სისტემატურად გაქვთ შეხვედრები ღვინის კომპანიების წარმომადგენლებთან, რა პრობლემებზე საუბრობენ ისინი ძირითადად? გასაგებია, რომ ბაზრის დივერსიფიკაციაზე იქნება საუბარი. თქვენგან რა დახმარებას ითხოვენ და თქვენ რამდენად შეგიძლიათ, რომ ეს დახმარება აღმოჩინოთ? ჩვენ ხო კომუნიკაცია ფაქტობრივად ყველა გეგმა, იგივე მარკეტინგის სტრატეგიული გეგმაც, კერძო სექტორთან ერთად არის მომზადებული, ცალკე სახელმწიფო ჩვენ მიმართულებით არაფერს არ წყვეტს ხოლმე. ყველაფერი ხდება ღვინის კომპანიებთან. ანუ რასაც გთხოვენ, რაც შეგვიძლია, მაშინა ვასრულებთ ხოლმე, რაც შეგვიძლია, უბრალოდ ერთად გეგმავთ, როგორ მოვიქცეთ. იგივე თქვათ, ბაზრების დივერსიფიკაცია თითოეული კომპანიისთვის ძალიან რთული არის.
marketingi bărbi pulis chadeba, într-o ertii companie vei da căci așa se spune, la baza de dat sunt abadu pe catul cum este cazat. Saitul zalis mevit, xvela camopena și xvela conesti bășat, xvini se dumnul să agentu monatilops, xvela companie este tarista, ertii brandis bășat, catul de xvini. Echla zalian male ikneba, anu saptan ghe chiar zori gamopena, u zasule viarian ik, tumsa nishnolovania Boston și statevi, Americii și etelul statevi zalian nishnolovania, se zalia didi bazaria, da, uptometa sunt avit visot, ikat gavaktiu. Ikat gavaktiu. Ikat popularul e cartul lui. Zogata cunova doba, Olgan Gwichis, Kuetan is cunova doba, da, dacă vinis anu Amazon mușa opta, nenela ikat mzardia, ia și perspectivul lui. Dragonis, cine tista, statevi, cine tista, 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 pia companie contactebuli, mușeops, hoela, imaze, mă tulebi, tigre, Facebook, idem dați rebuli, statie, bistați, da, nișnelovan, jurnal, lepsi, mă vreau să fiu, mă vreau să fiu, statie, ati jurnaliste, bi, ciamu, hoela, nu, cuți lebi, este cel deba, ciamu, dian, nahuloven, sinja, în ciadian, țeren, în gurile ședegii, slăbi, znau, lupeși. Când zalien, când ședegii, odcat, ianul, istoși, odcat, slăbui, nu, mențu, na, gasinja, ori, odcat, Nu se pare că Isa se dă de zâlind apa se vede calbatoni. Cum ai zis la cei care am ascultat că tu lăsi zâlind cu aspectul de cuvinte scuino, pentru că adu cartul de cuvinte unde găsim ce trebuie să scutim ce să americi. Cuvinte scuino. Popularizarea zâlind activitatea. Este atât de fort și de aici era. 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 Este Am avut bazări, bazări, tu Americii, bazări. Are prioritatea bazării, omul meu, tu sami uzești neret mușoc. Nu, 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 prioritatea bazării este tot. Ce gamă, ca uite, prioritatea bazării, mi s-a dat subtul activ, dar tu nu vii mușoc, tu ai capitol, colgam prioritatea lui. Am gamă copil bazării, și omul meu, care tu sector tanec, tatăl meu, da, huinis asociate, huinis companie, bida, mati asociație, tanec, tatăl meu, mușoc, da, este. Gamă copil, Americii și alte bucate, cineti, poloneti, europeni, și am trăit, da, didi britaneti, s-a dat subtul activ, dar tu nu vii mușoc. Tu te spui la cu ecana, gada, muli, et, mai înțeleg, cu engleși, Odată cine va doba izdeba, este măcmedeș care îi vrea să te leagă pașii dat cu at să plângi că cine va doba cine este măcmedeș de așa semnăc. Așa de acolo am imatul de bici mușeab zogadat. Tu te lupți să cartul îi cuini să ați gând scoare bulubat. Să nu va cine tot. Acolo profesional mai unda aici odată cartul îi cuini. Ați se bops piroeli. Da, mereu ați gând scoare bule. Ați găsit în cuini cu at. Ați mizat deba scoare. Mizat de tavă mizani. Da, mi-am tulat. Mizat mizani. Da, am tăiat mizalia. Mem cu niți armate bulat. Vinerăm să văd magali o espasi. Multe bătuare am pasis că de credua au coeșe în decesează. Anu, cu alăt sunt bazari atin spas. Sahem țipo, să văd nierot, pasis politica și are nevoda. Cel să sa cere o este în gonia. Calcoli subsidire ba? Subsidire ba, albă taică gmeba. Zogată, în hidul sunt la cel băie pati hidul ăsta, cam hidul mă la cel băie zuidat ca hidul ăsta. Cu alăt sunt scolul ca amati. Cu alăt magali pasi o cel, scuzeze, tumța, ce am văd de mai ciuc mă opilă. Asta ce e un lucru, ce ar fi stat să iba să ne-am. Am isa ce roba, ar chance, ce are vați, e cineva minimalul, e holot, e fiecare și ce are revit, tu moi tros tarki, am tu probleme și ai cineva. Veți trebui să la minimalul, ce are revit, pentru că dacă ați armat evul de dargi, iar mi-am nehrăbă mecanismul de dargi, da, se trebuie ce are revit, ce e revit, da, o sus tot. Rucori mai se prognozi, mă interesează, rucori prognoze, brigat, mă demno, cel izgan, mă lobași, exportul, sârda, stand, dacă au și revit, albat, țalin, mama, galic, ne bazează sau bari. Tumca, albăcar, Vinicerul nu s-a agentos, dar uși domarii, Gheorghe, ți-am anișul de făcut. Și eu nu-i domarii, și eu nu-i reclamă și eu nu-i grau grundăvit.